თავისუფალი დემოკრატების საგარეო პრიორიტეტებში სავარაუდოდ კორექტივები შევიდა. ყოველ შემთხვევაში ირაკლი ალასანიას ინტერვიუ, რომელიც ბეჭდურ მედიაში გამოქვეყნდა, სწორედ ამ ცვლილებას ადასტურებს. ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ქვეყნის გაწევრიანება პარტიის ლიდერისთვის აქტუალური აღარ არის. დღეს ალასანიას მთავარი ამოცანა რუსეთთან ურთიერთობის მოწესრიგება გახდა. Чуни ეროვნული ინტერესების უმთავრესი პრიორიტეტი რუსეთთან ურთიერთობის მოწესრიგება. Სამხედრო პოლიტიკურ ბლოკებზე აქცენტების გაკეთებისგან კი თავი უნდა შევიკავოთ. Საქართველომ უარი უნდა თქვას ნატოში შესვლაზე. Сетот реалистури политика у нас отзармот. Треста митумете Саакашвилис набиджебиса да 2008 августос шемдег. НАТОში გაწევრიანება არის განუხორციელებელი ამოცანა. Ეს არის ციტატა ირაკლი ალასანიას ინტერვიუდან, რომელიც გამოცემა საქართველოდან მსოფლიომ დაბეჭდა. ინტერვიუს ეს ნაწილი სოციალური ქსელების და ბეჭდვითი მედიის ყურადღების ცენტრში მისი სკანდალური შინაარსის გამო მოხდა. ირაკლი ალასანია, რომელიც ეგრეთ წოდებული პროდასალური პოლიტიკოსების რიცხვში შედიოდა, ახლა ეროვნული ინტერესების პრიორიტეტად რუსეთთან ურთიერთობას ასახელებს. დღეს კურიერთან ინტერვიუში კი საპირისპიროს აცხადებს. ყოველთვის ვიყავი და ჩვენი პარტია ნატო შეგაწევრიანების მომხრე სააკაშვილი მხოლოდ ლაპარაკობს ნატოზე და რეალურად დააცილა ქვეყანა ნატო. თავისუფალი დემოკრატების ლიდერის დღევანდელი განცხადება კონტექსტითაც და სიტყვათა წყობითაც საგაზეთო ინტერვიუსგან სრულიად განსხვავებულია. სტატიაში სათაურით აგვისტოს ომის შემდეგ ნატოში გაწევრიანება განუხორციელებელი ოცნებაა, ალასანიას ვექტორის სხვა მხარეს იხრება და საქართველოს საგარეო კურსზე საუბრის დროს რუსეთთან ურთიერთობას ეთმობა. ირაკლი ალასანიაც და მისი პრესამსახურის დღეს ამბობენ, რომ 21 სექტემბერს ჟურნალის ბონდო მძინარიშვილისთვის მიცემული ინტერვიუს კონტექსტი კითხველების ნაწილმა არასწორად გაიგო. თუმცა ადასტურებენ, რომ სტატიაში დაბეჭდების სიტყვები ირაკლი ალასანიას ეკუთვნის, რომელსაც ნატოში გაწევრიანებისთვის საკუთარი პირობები აქვს. ისეთ ფრაგმენტი დღევანდელი სატელევიზიო კომენტარიდან. ჩვენ შევიყვათ ქვეყანას ნატოში და ეს იქნება არა ჩვენი ინტერესების ხარჯზე და რა თქმა უნდა არ იქნება რუსეთთან ურთიერთობის ხარჯზე. რუსეთის განაცხადებას, რომ არც ირაკლი ალასანიას ახალი პოლიტიკური პარტნიორი ბიძინა ივანიშვილი აპირებს, ამის შესახებ მან არაერთი განცხადება გააკეთა პირველივე პრესკონფერენციაზე. თამხვედრი იყო პოზიცია ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან მიმართებაშიც. სააკაშვილმა თავისი ქმედებით ძალიან შორს გადასია ნატოს პერსპექტივა. ივანიშვილი ალასანიას შეფასებები, რომ საქართველო ნატოს დაშორდა, რადიკალურად განსხვავდება თავად ალიანსის გენერალური მდივნის განცხადებებისგან, რომელიც მან თბილისში ყოფნის დროს სულ რამდენიმე დღის წინ გააკეთა. Georgia will join NATO. საქართველო უფრო დაუახლოვდა ნატოს მნიშვნელოვანი რეფორმების გატარების შემდეგ, ასე რომ დღეს შემიგზავნილი მკაფიოა. სწორედ ახალ პოლიტიკურ პარტნიორებს ასახელებენ ირაკლი ალასანიას ფასეულობებში შეტანილი კორექტივების მთავარ მიზეზად ექსპერტები. ივანიშვილმა თქვა და ასე უკვე ალასანია, რომ ნატოს პერსპექტივები საქართველოს არა აქვს. ეს არის მკაფიო სიგნალი ვლადიმირ პუტინისთვის, რომ ჩვენ ივანიშვილი და ალასანია ვართ შენი პარტია, რუსული პარტია საქართველოს პოლიტიკაში. ირაკლი ალასანიას განცხადებების და საგარეო პოლიტიკური სიმპათიების აშკარა ცვლილება მისი ყოფილი კოლეგებისთვის ადვილი შესამჩნევია. ახალი მემარჯვენეები ყოფილი ლიდერის შეფასებებს რამდენიმე თვე აკვირდებიან. ჩვენ არასოდეს არ განვიხილავდით და არც ირაკლი ალასანია არ განვიხილავდა მას ძალიან შორეულ პერსპექტივად. ის რომ გარკვეულწილად ევროკავშირის პრიორიტეტი გადმოდის წინაპრებზე, ეს ხშირად იმართებათ ხოლმე იმ ადამიანებს, ვისაც უნდა შეეღრმავონ ნატოსთან დამოკიდებულების ცვლილება. Мы фикроб то ძალიან გვიმწოდება, რომ ამ შემთხვევაში სახეცვლილება საკმაოა მის ვორდინგში და მის დამოკიდებულებებში. ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსზე ახალ გაერთიანებაში ჯერჯერობით განცხადებები ცალ-ცალკე კეთდება. თუმცა პოზიციათა თანხმობა არსებობს და ამაზე თავად პარტნიორების საუბრობენ. ივანიშვილი და ალასანია თავიანთ პოლიტიკურ გეგმებს ოლიგარქის ბიზნეს ცენტრში ჯერ ისევ ამუშავებენ.